Mo ge salme vitor Sandro Eliashvili GeoBird Commerce Tower Admin Statutory Phoenix და დღესმია ვიდეო გაკვეთილში გასწავლით თუ როგორ გავაკეთო თუქოსე საიტი. რახან გავაკეთე GeoBird Commerce მინდა რომ მიდო საიტზე ყველაფერი ადვილიდან დაწყებული რთული დამთავრებული და გადავიღო ყველანაირ გაკვეთილს რაც შესაძლოა ანუ რაც საჭიროა იცოდეთ და ვისაც რამ ისწავლა უნდა ისწავლის. მოკლედ შევდივარ tukos.com-ზე. აღარავინ არაკეთებს ამ საიტებს, მაგრამ აინც უკოზე არავინ არაკეთებს, მაგრამ აი დამწყებებს გამოადგება ცოდნის დასაწყებად. მეც ავიდან უკოს საიტი მქონდა და დავაძებით გეცარტეთ. მოკლედ აქ ან რეგისტრაციას გავავლით, ან კიდე შევალ ჩვენი თუ გაქვთ აკაუნტი, მოკლედ შევიდეთ ჩვენ აკაუნტი. და აქ ჩავწერთ საიტის სახელს, რაც გვინდათ რომ დავარქვათ. იყოს JWeber test. და აქ კოდი. მე თანხმებით შექმნა საიტი. შეიქმნა და გადავიდეთ control panel-ში. აქ ავიჩიოთ ენას, აქ შეგვიძლია თვითონ ავიჩიოთ უქოს დიზაინი, რომელიც თვითონ უქოს რომელიცაც თვითონ უქოსი გვაძლევს ან ნებისმიერ. ოსე ეს. და ენას ავიჩიოთ ქართულ, რა თქმა უნდა. აქ ავიჩიოთ საჭირო მოდულები, მოკლედ page editor-ი გვინდა, site news-ი გვინდა და გამოკითხვა. სხვა დანარჩენი აქ საჭირო არაფერი არ არის და ვაძლევთ continuous. ეს ფორუმი თუ გააკეთებთ აქ შეგიძლიათ თქვენ თვითონ აქტივეზე გადახვიდეთ და დააყენოთ და ამატოთ რომელიც მოგინდებათ აქედან. მოკლედ საიტი შეიქმნა. ნახეთ თუ გინდა. როგორც ხედავთ საიტი შეიქმნა, თავის დიზაინი აყენია რაც მოყვა და მოკლედ როგორც ხედავთ საიტი შეიქმნა, მაგრამ თუ არ მოგწონს ეს დიზაინი, ამ დიზაინის შეცვლა შეგვიძლია. მოდით დავაყენოთ რაიმე დიზაინი, მოძებნოთ Google-ში. ну რა მნიშვნელობა აქვს ახლა რას ავიჩეთ ზელიონი შაბლონ აი ეს ავიყოს გადავიწეროთ ტექნიკი წამიავილოთ მოდით მანამდე შექმნათ ფტპ წერს შევიდეთ ფაილზილაში ნუ ფტპს გაკეთებაც დაინახეთ როგორც უნდა და შედივართ security change ftp password და აქედან გადაყენება პაროლი მოკლედ ეხლა გავიგოთ ინფორმაცია ftp details hosti ლოგინი და პაროლი რაც დავაყენეთ შეიძლება ხარ შევიდეს, იმიტომ რომ ახალი დაყენებული გვაქვს. და რა თქმა უნდა, არ შევა. მოკლედ ამის ხელით ატვირთვა მოგიწევს, რაც კი მოყვა დიზაინს, ამიტომ ძალიან საწვალებელია და უნდა დავაპაუზოთ. უნდა დავაპაუზოთ, მაგრამ განახებთ როგორ უნდა ატვირთვა. შედივართ ფაილ მენეჯერში. დავქმნით პაპკებს, რომელიც მოყვა დიზაინს. მაგალითად, აი ახლა ამის სახელი.
new folder, ამასწერთ და ვაწვევით აქ. Папка შეიქმნა. Შემდეგ BB codes. Ქნით папкас სახელად BB codes. Შემდეგ lay images. Ქნით папкас სახელად lay images. Და ასე შემდეგ, რამდენი папкас გვაქვს, რამდენი ფოლდერიც არის, იმდენს ქნით. Შემდეგ მოდით გავაკეთოთ ბარემ, რათა დაინახოთ ყველაფერი როგორ კეთდება. Şimdi şediyor amaşı da choose file akıdan ekhavayız ebçün dizayn da tuşta tamas da upload ayı tuşta şimdi kada diyor tukan da bb codes ak tuşta აქ თვითონ ყველა ამ სურათს რომელიც გვაქვს მოცემული, აი ესე გავადიდებთ. რათა უფრო ბევრი აიტვირთოს, მოკლედ წვალება არ მინდოდა ხელით, მაგრამ მაინც მოგვიწევს. ხელით წვალება. მოკლედ იტვირთება ყველა ფაილი, რომ არც ერთი არ დარჩეს. აპლოდ. აიტვირთა, უცბად აიტვირთა. Sad gavçerdik e-mailize. Bu eseni arayız anasacıyım. Ama gramayız kaç yönelik. Enrom. Rad dizayn ismi okuyup. Bağ uçilir. Rad kaylaferi unayet. Yurtos sayıcı. Rad dizayni gayim artus. List. MP. იქნება ფაილი და მეხლა მაინც შეგვიშვას და მაინც არა MP3 მოკლედ ამ ყველაფერს რომ მოტვირთავ გავაგრძელებ ვიდეოს BB codes ავტვირთე ეხლა შედივარ lay image-ში და ვტვირთავთ ყველა მოცემულ სურათს როგორც ავტვირთეთ BB code-ში. რო ავტვირთავ ისე გავაგრძელებ ვიდეო გაკვეთილს, რომ არ გაიწელოს ვიდეო. ავტვირთეთ lay image-ით და ასევე ავტვირთავთ image-ით ყველას. მოკლედ ყველა папкаში არის საჭირო აიტვირთოს ეს სურათები, რა თქმა უნდა. აქ არის ძალიან ბევრი და მოგვიწევს უფრო დიდხანს ჩალენჯი, ამიტომ ვაპაუზებ ისე ვიდეოს, მოიცა ის ნახოთ თუ შევა. Ara. Moglet va pauze videos da rom atvirta vaagdzeleb isevis. Tkven satvirtet temtan et. Moglet atvir autvirte kha image-shi qela faili da utvirtavt shemdeg image-shi, anu image-shi autvirte da kha aris kide upapka image. Ak aris u ragats 5 faili. რომელიც ავტვირთოთ უცბად დაპაუზების გარეშე. შემდეგ ვტვირთავთ GC, ანუ JavaScript-ები. აქაც არის ცოტა. ეს დაცესი არ არის საჭირო, იმიტომ რომ არის დლესი. და უკოზი ამას ვერ ხსნის, მაგრამ მაინც ავტვირთოთ. შემდეგ სტაილი, ეს არის სტილი, რომელიც ჭირდება უცილებლად დიზაინს. მაგის გარაშე არ გამოვა არაფერი. ავტვირთოთ ეგაც საიტზე. და დავასრულეთ. ავტვირთა მოვჭით. ყველა ფაილი ავტვირთეთ, რაც მოყვა დიზაინს, სტილიდან დაწყებული, TP-დან დაწყებული სტილამდე. მოკლედ გადადიოთ General Home Page. შემდეგ ნახოთ ახლა რა მოყვა ჩვენს დიზაინს. შედიოთ design customization და site page. Page editor, ანუ site page. შედიოთ მანდ. ეს არის ჩვენ ის დიზაინი, რომელიც მოყვა თავიდან ჩვენ საიტს, ანუ აი ეს
როგორც ხედავთ, ეს ისევ ისე ის არის და ეხლა ნახოთ აქ შაბლონ, აი ეს. ამას კლიენტს ვაკოპირებთ და გადავდივარ design customization-ში და template builder. აი ამას ვაწყებთ. შემდეგ გააქვს იმ გადაკოპირებულს და create template და okay. ყველაფერი შეიქმნა, როგორც ხედავთ. გადავიდეთ საიტზე, ნახოთ design. როგორც ხედავთ, დიზაინი საიტზე დაყენდა და მუშა არის, მაგრამ ეხლა დავამატოთ სიახლე, ნახოთ როგორ გამოჩნდება. დამატება. როგორც ხედავთ, ძალიან ცუდი სიახლის ვიდეო აქვს. მოკლედ, ჩვენს დიზაინს მოყვა არა მარტო შაბლონი, არამედ კომენტარების ვიდი, სიახლის ვიდი, გამოკითხვის ფორმა, კავში და კონტაქტი და ასე შემდეგ. შედიოთ ვიდეო მასალა ნოვოსი, ვაკოპირებთ და გადავდივართ საიტ news-ში appearance of entries. დამშლით რაც არის და ვაკოპირებთ განახლებული რომელიც ვაკოპირებთ იმაში ნოუჩი. დავარესტარტოთ. ნახოთ შეიცვალა საიტის სიახლე. მოკლედ კომენტარის დამატებაზე CGV ის სრულად ნახვაზე CGV-ა. ნახოთ full. და strain-ის მასალები კომენტარი ამას ვაკოპირებთ და ამას შლით. და save. დავარესტარტოთ ახლა საიტი. და როგორც ხედავთ, სულად ნახოთ შეიცვალა. მოკლედ, ეხა კიდე კომენტარების დამატება არის აქ შესაძლებელი. ნახოთ. ფორმა დაბალენია კომენტარიო. ამას ვაკოპირებ და ვსვავთ. გადავდივარ თავარ დიზაინში და ვსვავთ comment posting form-ში. ასეიებ, რა თქმა უნდა, ნახოთ ახლა. აი როგორც ხედავთ, ესაც შეიცვალა. დამატება. როგორც ხედავთ, ძალიან ცუდად ჩანს კომენტარის ვიდიოც და ამიტომ appearance of comment-ში გადავდივარ და ვსვავთ მანდ with კომენტარიო. ამას შლი, ძველს შლით აუცილებლად და ვსვავთ ახალს, რომელიც გადავაკოპირეთ ახლა ხალხს. დავარესტარტოთ და ნახოთ ახლა კომენტარის ვიდი. როგორც ხედავთ, ესე შეიცვალა. რა ვიცი, რაც საჭიროა, მოკლედ დანიშნეთ თქვენ თვითონ და ამუღამებთ. მიხვდებით, აქ არის მოყვა დიზაინის ბევრი რამ. სიახლის ფორმა, გამოკითხვის ფორმა შეიცვალოთ, გამოკითხვის ფორმა არის type of pulling form. მოკლედ ამ ენა შეგვიძლია შეცვალოთ და ნახოთ, აი აქ არის რუსული. თუ რუსული საიტიდან გადმოვწერთ დიზაინს, ყველაფერი ისე ეწერება როგორც ყველაფერი გასაგები იქნება თქვენთვის, თუ რუსული იცით, რა თქმა უნდა. გამოკითხვის ფორმა ნახეთ როგორი იყო და ეხლა დავარესტარტებ და ნახოთ როგორი გახდა. როგორც ხედავთ, შეიცვალა. კიდე რა მოგვაყოლეს აქ? ტრანსა მასალა, ეს არ გვინა. ძებნის ფორმა, რეგისტრაცია, შესვლის ფორმა. შესვლის ფორმა ის გადავაკოპიროთ და ჩავსვათ ფორმა ხოდა პოზლოაჭერე. დავასეივებ, რა თქმა უნდა. ნუ შესვლის ფორმა, რა თქმა უნდა, შეიძლებოდა გამოვიეც აიდან და ნახოთ. სადა გვაქვს შესვლის ფორმა? გვაქვს თუ არა, არ გვაქვს. მაიაკაის. ამა შეიცვალა ეს უკოზია. მოკლედ, თავარია მიხვდით რაც როგორც არის და რანაირადაც არის დიზაინის დაყენება და უკოზე საიტის შექმნა, დანარჩენი თქვენ გამართავთ საიტს, გადაქართულება ხდება ჩვეულებრივად.
შედიოს საიტის თავარ გვერდზე, ანუ თავარი გვერდი არის IIS, როგორ ზუპირდები დომეინზე, როცა შედიხარ და გვაგდებს თავარ გვერდზე, ეგ არის თავარი გვერდი. აქ შეგვიძლია ვიზუალური HTML რედაქტორი გამოვიყენოთ, შეგვიძლია ხელით მოძებნოთ და დავაედიტოთ ეს ყველაფერი. თავარი გვერდი დავაწეროთ ქართულად, თავარი გვერდი. დავასეივოთ და ნახოთ ახლა საიტზე. რომელი იყო ახლა იქ თავარი გვერდი? აი ეს არის ეგ. მაგრამ როგორც ხედავთ, საიტ პეიჯი არ არის, იმიტომ რომ შაბლონი მოყვა. აი ეგ ვერხნაირად ჩანს საიტა, ნიჟნაირად ჩანს, ეს არის ზედა მხარე, ანუ შეტყობინებები. ამას შეგვიძლია აი გადაკარტოთ. მოკლედ, სულ ეს იყო. თუ რამე ვერ გაიგეთ, შემოძანდით gmail.com-ზე, დაწერეთ სიახლის კომენტარებში და თუ რამე თხოვნა გიქნება, შემოძანდით თხოვნების გვერდზე და დაწერეთ თხოვნებში. აუცილებლად დავასრულებთ თქვენ თხოვნას. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.